ბავშვებს და ყველას მოგესალმებით. ჩემო ბომბორა გოგო გაიღვიძა. ჩემი ორი გოგოს ძინა. ხო. ნაო დედა. როგორ გეძინა? ბომბორა. ბომბორა. ნაო ქშია. ხო. უი უი უი. გავაკეთოთ შრისოლადები. შეჭამ. ბომბორა. ბომბორა. რიტი. დანი. დანციუს. დანციუს. სათვითი ხარ. არ გადავარდე. არ გადავარდე. ხო. რაო კოკო. რაო კოკოტკო. ამ ხა ვი სირცხვილო. ბოხი ქენი. სირცხვილო. ამ ხა ვიბანაოთ, მოვწესრიგდეთ და მე ვისაუბროთ. რა სიტყვი შენ? ჰა? შენ რა სიტყვი ამ ყველაფერზე? ოი მურო სიტყვი ხარ, გოგო. გოგო რა სიტყვი ხარ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც ნახეთ, გავიღვიცეთ. ეველიკუნას ჯერ ისევ ძინავს რაღაც საქმეებზე გაქცეული, როგორც ყოველთვის. ცდილობს ვიდრე ჩვენ გძინავს, მაგრამ თუ რამე საქმე მოაგვარებს. მოკლედ, ეხა უკეთებ გოგოებს შვრის ოლადებს, დაგჭირდება ერთი ცალი ბანანი და აუცილებლად ჯერ ან ჩანგლით ვსრისავთ ბანანს, ან ხელის ბლენდერით ვაბლენდერებთ. მოკლედ მოვათავსებ ესე ჯამში. თალბატონი იქეთ ამთქნარებს. ავაბლენდერებ ხა მას. მოკლედ, გადავაქციეთ ესე პიურესავით. ესე. და ეხა მას დავუმატებ ერთცალ კვერცხს. ალბათ, ავთქვი თავ ამასაც. და შემდეგ უკვე დავუმატებ შვრის ფანტელს. შეიძლება ხონდეთ უფრო წვრილია. ზოგჯერ სუსუ ფხვნელივით არის, აქ იყიდება ხოლმე შვრის ფანტელები და ეს ცოტა უფრო დიდებია და ამასაც ვაბლენდერებ, ვუმატებ დარიჩინს. დაიყო ევე, გაიღვიძე? ვუმატებ დარიჩინს და თუ სქელი გამოვიდა, ვიდრე დანიელა დაიწყებდა ამ ყველაფრის ჭამას, ცოტა რძით ვათხელებდი სხვა და წყლით. ალაგებს დანიელას ათამაშობს. ესეც ასე, მზად არის, მოკლედ. ათქვეფილი ბანანი ან ჩანგლით გასრესილი, კვერცხი ერთი ცალი, ერთი ჭიქა შვრის ფანტელი, დარიჩინი და გამოვიდა იდეალური, ანუ არ ჭირდება არაფრის დამატება. დანიელა რო არ ჭამდეს, დავუმატებდი თაფლსაც. მაგრამ რადგან დანი მუნდა ჭამოს, არ უმატებთ თაფლს. და დარიჩინი, ჯაოზი, ესე სანელებლები რომ გემოს გამოვიდეს. ოპა. მაგებს ყველაფერს უმატებ აბსოლუტურად. და წავალთ, რა თქმა უნდა, უცხიმო ტაფაზე. ხო დანი? ჰე? კი? მართალი ვარ? ხო? ხო, ხო. ესეც ასე. საუზმებს ად იქნება ორ წუთში. ანა დედიკო მიალაგებს, მოალაგებს აქ. დარეცხელ ჭურჭელს, რაც წუხელი ვერ მივალაგე. დავტოვეთ ესე. გუშინ გადავწყვი და მოდი თავს არ დავიღლით ხო? ბავშვებმა რადგან დაიძინეს, მეც ავდგები და არ დავიღლით ხო, უფრო სწორედ კი არა, არ დავიღლი კი არა, დაღლილი ვიყავი. უბრალოდ ხარაფერს აღარ გავაკეთებთ ხო? ხოდე. აბა რა. ხო შეიძლება ხანდახან დედიკომაც არაფერი რო არ გააკეთოს. აი ესე უბრალოდ თქვი რა, მოდი არაფერს არ გავაკეთე. დავისვენე. და ისვენა მე დედიკომ.
რომ საათამდე იწვადა, რომ შენ დაეძინებინე, ჰა? და, ну, ყველაფერი დარეცხილი იყო. ერთადერთი თავთავის ადგილზე უნდა დაგვეწყო. მაგრამ არ გავაკეთე. რადგან მოგუწყო ჩემ თავს დასვენება. დავიძინე, დავწექი უფრო სწორედ დროზე ადრე, თორედ დაძინებით ვერ დავიძინე, იმიტომ რომ ხო? თითა რას ამბობ? მოკლედ ესე კოუზი თავიღებ რამდენიც მინდა და უცხი მოტაფაზე ვათავსებ ესე პირდაპირ და წავაცხობ თუ რა თქვია. ოდანი ესეც ესე. გამოდის გემრიელობა. ეველინას ძალიან უყვარს. რასავარია ჩასაღია. არანაირი დანამატი არ აქვს ისეთი. არა შაქარი. არა სასარგებლო დანამატი. ესე ვთქვათ. თან უცებ კეთდება, ანუ აუ საუზმე რა ვაჭამოთ ხანდახან რამდენჯერ მიფიქრია ეხა რა ჭამონ ბავშვებმა. რა შვები დე? რას მაიმუნობ შენმანდ? ესეც ესე ვიდრე ესენი გამოცხობა მე დავტრიალდები ხა და ამებს დავალებ. ვაუ! ჰელო დედი! დედი მოგვიტანა ყავა. ძალიან გვანები ვრებს დედი დე. მოიტანა ყავა, დედას მოუტანა როგორც ყოველთვის კრემით და თავის საწრუპი, ხო? ამასობაში ევემაც გაიღვიძა, ეს ევეს წილის საუზმე. ეს დანის წილის საუზმე, თან დანის წილს სათამაშოებია გადმოყრილი არ ვიმჩნევთ. მოკლედ ესე ისაუზმებენ ამდილით ახლა ჩვენი გოგონა. გამოძვერი მაქედან. და ესე გრძელდება ჩვენი დილა, როდესაც გოგოები ისაუზმებენ დანის დავახოხებთ იატაკზე, ხო? და დედიკო ასწორებს საწოლებს, ხო? ხო. ეველიკუნა თავისთვის იცმებს. სად მიხოხავ, სად? ეველიკუნას თმა უნდა დაუვარცხნო, შემოქმედებითი არეულობა აქვს ჩვენს გოგოს და აი ეს ქალბატონი. სად დადიხარ, დანიელა? ბატონო დედი. სად დედიკო? კი არის და ძინავს დანიელა. დანიელა, როგორ აღმოჩნდი მანდ? დანი, აბა, არც გაქცეს ყურადღება. წამოწვა და დაეძინა დედა? იმიტომ რომ დაქუცა თვალი. ხო, დაეძინა და ვისაწოლზე წამოწვა და? ვისისაწოლია ეგ? არა, ფიფქიასი არა, ჯუჯების საწოლი დაიკავა, დე? ეველინა რო ხატავს ხოლმე, ესე ნამუშევარი რჩება მაგიდაზე. გუშინ ხო ჩვენ არაფერი არ გაგვეკეთებია, შესაბამისად მაგიდაც არ გაგვიწმინდას და დღეს ახლა გავწმინდათ მაგიდას, ხო? ასე იყო და შენ. დედიკომ საწოლები გასწორა. თან კვეცხი და შაქარი ითქვიფება, გავაკეთებთ ნუშის ბისკვიტს, ხო? ჩემო ლამაზო, დანი, სად ხარ? დანი, რა საფუჭებ მანდ? დანიელა, შენ ესე თუ გააგრძელე, გარეთაც გახვალ და? ჩემი ყავა ისევ ძევს. ვიცალია ყავისთვის, ტორტისთვის გამომზადე აქ ფქვილი, ნუშის ფქვილი, რძე, კარაქი, კვერცხი უკვე ათქვეფილია. ოპა. და ახლა შევურო მშრალ ინგრედიენტებს. და ტორტის ბისკვიტი უფრო სწორედ შებრძანდება ღუმელში. თეთრეული გამოცვლილია, აივანი გადარეცხილია, სარეცხი ჩამოხსნილია. და ამებს მე გაჩვენებთ, როდესაც მოვრჩები ყველაფერს. ის ახალი ჩემოდანია, რომელიც ვიყიდეთ, მეორე აქეთ არის. ჩანთები არ მომჩნევთ, იმიტომ რომ ნენელა ძილობ რაღაცები მოვაგროვო, რაც მჭირდება და მოკლედ ესეთი ამბები რა. წავედი ახლა დანარჩენ საქმეებს მივხედე. მოლი თავისაწოლს ეწევს. Yes, Molly. Molly, კარეთ ხო არ გინდა? ჭკვენი გოგო, თავისადგილზე.
მამიკოს გამოდის ეს საქმე ყველაზე მაგრად. დანი! რაო, დიდა! ბუთუნა! ჩემი გოგო. მეორე გოგო აგერ არის. ბუბუ. ბუბუ! დანი! ბუბუ! დედიკოს! ეს საქმე გამოსდის ყველაზე კარგად, ლაქები უნდა ამოაცალოს ახლა ეველინას ტანსაცმელს. დანის 15 წუთიანი ძილი აქვს შუადღის და დედიკომ უნდა მოასწროს აქაურობის მილაგებ მოლაგება. ემე. ესე კეთებ. არქშია. ეს მაკარონის წე გვაქვს და ესეთი მაკარონი გვაქვს. პირველად ვიყიდეთ სხვათა შორის და მეთქი რამდენი წუთი უნდა მოხაშვა თქო თან თან წუწუნებს. და გადმოვატრიალე და ქართულად აწერია. ისე გამიხარდა რაღაცნაირად. იშვიათად ხვდები ხოლმე. ნუ არ არის ხშირად არა? არ აწერია ხოლმე ქართულად. ხო, დანი! დედა გინდა ახლა მოკლედ ხარშავთ მაკარონს? და ქართულად აწერია რა მაგარია. დანი, შად მიდიხარ დანი? ჰე? შად მიდიხარდე? თუ მოდი. იყავი და მოდი უკვე. ჰე! რაო? მოლი საკვირდები? მოლი საკვირდები რომ აიმუნობს აქ? შენ არ შვებ, შენ არ მაიმუნობ? ოჰოჰო, რა დღეში ხარ გოგო შენ? რა, ეს რა ჩაკაცვა მამიკო, მოლი გაჩერდი? მოლი? მოლი? გაჩერდი? ხარი, მოლი? ხარი? დაუძახე მოლის. წამო გავახვიჭოთ ეველინა, დანი. გავაღვიჩოთ ეველინა, დე. ნელა. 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 მოლი. წამოდე ეველინა, გავაღვიჩოთ, დე. ნელა, არ წაიქცე, ნელა. დაო. ამოხვალ ევესთან? მოდი. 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 გელოდები. ჰე. ჰე. აპა. ბუთუნა. ბუთუნა. სად მიდიხარ? ბუთუნა. მოდი. მოდი. მოდი ჩემთან, მოდი. ხაჩახ, მოდი, მოდი. ურა. ხაჩახ. მოდი, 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 მოდი. მოდი ჩემთან. აპა. წედი, წედი, მიდი. წედი, წედი. წედი, წედი, მიდი. ბუთუნა. დაჭიკი, დაჭიკი. ოპა. მოდი, მოდი. მოდი. მოდი ევე არის აგერ, მოდი. მოდი, მოდი. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, მოდი, ჩქარა, ჩქარა. სასაცილო. ხალი ჩასანაკი. რა გინდა, გაწალებს მოლი?
რაო? ოხოხოხ. მოდი. რასეძებ მანდ? რასეძ? ანციუს, კიკინიუსი. ეველიკონა წინმიდის მამიკოსთან ერთად. გამოვედით, გავისეირნებთ თქო. გამოვიდა. დანი, კიკინა. კიკინა. ეს უკეთია თავისი ხელით გაკეთებული თმის აბადოკი. საჩუქრად რომ გამოუგზავნა. ბიცოლამ და ბიძიამ და ბიძაშვილებმა ის აბადოკი გააკეთა ჩვენმა გოგომ და მაჩვენა დედიკო როგორ გააკეთე აბა ახლოდან. ვაუ, რა მაგარია. ძაღლებისთვის ეტლი ვისკინახავთ. ზურა ვერ მიხვდა ჯერ, რა ხდება? ეს რა არის? ზურა იძახოდა. აი რა არის და ეს არის კატებისთვის ფანტანი, წყლის შადრევანი ფანტანი, აღარ შადრევანი წყლის. წყალო დალიოს. აუ, რამდენიის აგაკი. საკმაოდ ზურიან მაღაზია სხვათა შორის და ეს არის კატის გადასაყვანად. გეთამაშებადე? ახე, როგორ გეთამაშებადე? დადო ხარ. ხელი არა, თათიდე? სათავიდა მეორე. მეორე სადასენა? სამოსვლაა რა. ოპა. აი, ამოვიდა. აი, ამოვიდა მეორეც. ესენი არიან ჩვენი მოლის ვეტექიმს ყავს ესენი თავის კლინიკაში. დანი! რასაკეთებ? რასაკეთებ, დანი? დედი, რას მაიმუნობ მანდ? მოვედით სახლში, ეველიკუნა და ზურა გავიდა მოლი გაასეირნეს და ჩვენ აგერ დანი დაკავდება თავის საქმეებით. ხო, და დედიკო დააწყობს დასაცმელებს თავს-თავის ადგილზე კარატაში. ხო? დანი მომეხმარები? ნელა. საუკეთესო მომენტია იმისთვის, რომ პატარ-პატარა საქმეები გავაკეთე, როდესაც დანი ესე ძის თავისთვის. სასაც. დანი ვისაიდა თავისთანე მაგრა და მოკლეს დავაწყობ ახლა ყველაფერს თავ-თავის ადგილზე და მე გოგოებს ვაბარავ. რაგაცინებს შენ რა? რაგაცინებს გეკითხები? როდის მოასწარი გაზრდა? როდის გახდი ამხელა? ჰა? როდის მოასწარი ამხელა რო გახდი, მითხარი. გამაგებინე. აჰა! წუწუნა. სულ ესე ნახევრად ვაკეთებ საქმეს, აი, ნახევარი საქმე. ნახევარი ტაშტზეა დასალაგები რაღაცები, ნახევარი კომოდზეა. ესე დანიელას ხელში. ნახევარ ნახევარზე კეთდება საქმე, მაგრამ საერთოდ ამის გამო საერთოდ ნერვს არ ვიტოკებ, მინდა გითხრათ. ხო? ხოდე. საქმე სულ მოესწრება. ეს იზრდება უცებ-უცებ. ეს იზრდება უცებ-უცებ. შემოგრუნებას ვერ ასწრებ, რომ უკვე გაზრდილია ამოდენა. შია, წავედ ჯამ. ცი, როგორი საყვარელი ხარ დე? ჭუჭას ვეცხადი და ზურამ შეიყვანა ევე დასაბანად და გავჩერდი შუა გზაში. დაგერ მაიმუნობ დანისთან ერთად. მერე დანი უნდა ვაბანაოთ. მერე დანი უნდა მომაწეს ვიკოთ. შემდა დაიბანა დანი. კაკა, რა დღესი ხა შენ? მოუჩვენა რომ ამასობაში კი დაგვიღამდა. კარგად მოვისეირნეთ, მაგრამ ისე ცხელა, ისე ცხელა, აცის ნახევარი და უკვე ბნელა. ნენელა იკლებს. დღე იკლებს ნენელა, ხო?
ქალბატონი ვერ ისვენებს. მოიცა გამოვიდეს ეველინა და მე შენი ჯერია. სურარა დღეა. ამას ესმის ხმა იქეთ. ხო, შენც გინდა? რა გინდა? რა დოწუწონებს? აბაზანაში გინდა? ა? ხო? დანიელასთან გვაგო ომი აბაზანიდან რომ გამოგყავს. აუ. ოკეი. ეხა შევენაცვლებ ხეცანა. მიყავხარ, მიყავხარ, არის. ნახე ვინ მოვიდა? ნახე ვინ მოვიდა? ვინ მოვიდა? ოდი გავიხოთ. ვინ მოვიდა? ოდი გავიხოთ, ოდი. მოვიდა სურათა დაცმარდა. ოდი გავიხოთ, მოიჩათი, მოიჩათი. ჩუპა ჩუპა უნდა ქნა? ოდი გავიხოთ. ოდი გავიხოთ. ესეთი ბავნე მაიონი. კოკორა რა ასე არის? ამას ერთი სული აქვს, ეხა ჰოპს როდის იზამს დაშ წაიყვანა ზურამ დანი და ეგრევე დაცხნარდა როგორც კი ჩასვი უკვე? იმიტომ გაჩვენთ. ბატონო. ხა და ხა და ეხა მე ეს მივხედავ ზურა დანის მიხედავს და ესე გადავინაწილე საქმეები მე და მამიკომ, ხო? ამასობაშ თქვენც დაგემშვიდობებით, შედავენ ღამეს გისურვებთ და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში დროებით.